საღამომშვიდობის მეგობრებო. მინდა მიუსანძიმრო სრულიად საქართველოს. რომ კიდე ხუთი ქართველი დავკარგეთ უკრაინაში დღეს. ამით უკვე ოფიციალური სტატისტიკით, ასე რომ ვთქვათ, გადავაჭარბეთ ძალიან ბევრ ქვეყანას, რა თქმა უნდა, და 31 დაღუპულით უკვე ჩვენ დასამწუხაროდ ერთ-ერთ ავანგარდში ვიმყოფებით მერებს შორის, რომლებიც უკრაინაში იბრძვიან და ეხოცებიან. ხლა ერთი რაღაცა მინდა იცი გითხრათ, ჩემთვის უცხო არის ისეთი დამოკიდებულება, რომ როდესაც იციან თქმა, ეს ნაცების მომხრე იყო, იმათი მომხრე იყო, არ შეიძლება ერი იქნას ნაცათა ქოცად დაყოფილი, მით უმეტეს ესე ტრაგედიის დროს, და ყველა დანაკლისი ჩვენი პატარა ერის დანაკლისი არის რა, ყველა. და ამ სისულელეებს საერთოდ მოეშვით, ვინც იძახით, მე გირჩევთ, რომ ესა არასწორი, იმიტომ რომ ესა ხუთი გამწარებული ქართული ოჯახი ეხლაც. უბრალოდ სხვა რაღაცაზე მინდა გაომახვილო ყურადღება. სამწუხაროდ ისტორიულად ჩვენი ქართველი ერის, რა ვიცი, რაც სასჯელივით იყო დადებული, რომ აი აქედანაც ახლა სადაც ვიმყოფები, საფრანგეთიდან იაპონიამდე ქართველების ძვლებითაა მოფენილი პლანეტა. უამრავი ქართველი არის დაღუპული. მე ადრეს მისაუბრია ამ საკითხზე, იგივე საფრანგეთისთვის, იგივე ჰოლანდიისთვის, ეს ჯვარცმული კუნძული, იგივე გერმანიისთვის, პოლონეთისთვის, ქართველები რამდენი, რუსეთი აღარაა საუბარი. და იცით რა არის ყველაზე მეტი სამწუხარო? როდესაც დღეს შეხვდები ახლა ინტერნეტში და გადაცემებში ყვირიან და გაკივიან ეს ბიონაგავი, ეს ქართველებში თუ სადმე ამაზრზენი ხალხი იყო დღეს ხო ყველა ტივტივებს და დიდება გნირებს და გნირები არ კვდებიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ არ იცვლება ერთი სურათი, რომელიც აი ჩემ ბავშვობიდან მოყოლებული რომ მახსოვს. ვინც ყვირის, ვინც წივის, ვინც კივის, დიდება გმირებს და ესენი გმირები არიან, ისინი არასდროს არ ომობენ და ისინი არასდროს არ კვდებიან. ეს არის ჩვეულებრივი პროპაგანდა და მე გეტყვით, რომ ამ ხალხს ყველაზე მეტად ფეხებზე კიდია საკუთარი ერი, საკუთარი ქვეყანა, საკუთარი გენოფონდი. ესენი წიოდნენ და კიოდნენ, როდესაც ერაყში ვიღუპებოდით, როდესაც ავღანეთში ვიღუპებოდით, როდესაც ეხლა უკრაინაში იღუპება ქართველი, და ამათ არ აინტერესებთ. ეს არის, ამაში იღებენ ფულს და ამით ცხოვრობენ. აი ეს არის უბედურება. და იქ მე ჩემი ცხოვრების მანძილზე მომიწია, შეხება მქონოდა ამ ყველაფერთან და მეც გამევლო ეს ხორცაკები, რომელიც იყო, და როგორ კარგავდით და როგორ გვინადგურდებოდა ჩვენი გენოფონდი, მათ შორის ბევრი ჩემი მეგობარიც იყო უცხო მიწაზე, უცხო ქვეყანაში. მერე თუნდაც იგივე ჩვენ ქვეყანაში, კარგი, შენ ქვეყანაში ომს, რა თქმა უნდა, გამართლება აქ და ებატონო მტერია მოსული და იარაღს უნდა მოკიდოთ უკაცი ხარხელი და უნდა დაიცვა სამშობლო, თუმცა უაზრო ომი, რომლის აცილებაც შესაძლებელია ხელისუფალის მიერ, რატო უნდა იღურებოდეს ჩვენი პატარა 3 მილიონიანი ერის სისხლი. და არ იცვლება ერთი სურათი რა, აი მახსოვს, რომ აი აფხაზეთის ომიდან მოყოლებული, როდესაც შევარდნაძე, როცა მოუწოდებდა სხვის შვილებს აფხაზეთში წასვლას და ომს, მაშინ უთხრეს, რომ კემარაო, შენი შვილიო სხვის შვილებს რომ მოუწოდებო, შენიო შვილიო სადაო? ჩემი შვილიო ამერიკაში სწავლობსო და რათაც მეტი განათლებულიო, დაბრუნდებაო უცხოეთიდანო და საქართველოს ჩაუდგებაო სათავეშიო, მით მეტი უკეთესიო საქართველოსთვისო რა.
კი, საუბედუროთ ასე მოხდა. გულანთებულები შეეხოცნენ აფხაზეთს, სამაჩაბლოს, ომები, რომლებიც დაწყებული იყო იმისთვის, რომ საქართველოს წაეგო და სისხლი გვეღვარა და საუკეთესო გენოფონდის საუკეთესო ნაწილი გაგნოდგურებოდა. კი ბატონო, და აი ამათი შთამომავლობა, აი ამათი დამპალი უჯიშო შთამომავლობა მომჯდარი არიან საქართველოზე და დღესაც იგივეს აგრძელებენ. ხოდა, აი, როდესაც ეს ომები ეს დაიწყო რა, ეს ომი დაიწყო 2014-დან. ბევრი შემეხვიანა ჩემი მეგობარი თანამებრძოლი ისე რომ წასვლა უნდა და მე ყველას ვუთხარი რომ ეს არის არასწორი. უბრალოდ იმიტომ რომ არ უნდა იყოს ხვის ომში, ჩემი ხედვა ეს, კაცო, შეიძლება არავის არ ვახოვ თავს. არავის არ ვახოვ, ყველას თავისი არჩევანი აქვს ცხოვრებაში და ყველა თავისი არჩევანით ცხოვრობს. მაგრამ როდესაც 45 მილიონიანი ქვეყანა არსებობს, იქ 3 მილიონიანი ერის დასაცავი არაფერი არა. მით უმეტეს როგორ როცა ვხედავ ჯანღონით სავსე ადამიანები გადავსებულია ევროპა მათ ტოლვილებით. და სულ ფეხებზე კიდიათ იქ რამდენი ქართველი კვდება, რამდენი ქართველი იბრძვის. ასე იყო ეს რა, რა ოდიდგან. ამიტომ არ უნდა შეეწიროს, ჩემი აზრია ესეთი და ახლა ელემენტარულს გეკითხებით რა, ჩვენ რა ვალი გვაქვს ამ სხვა ერების და სხვა ქვეყნების, მართლა მაინტერესებს. რა რა აი აიღეთ ხო თვითონ ზელენსკის შვილი, რომელიც ბერლინში სწავლობს კარგი გემრიელად, არანაირი განსხვავება შევარდნაძის ოჯახთან. აი აიღეთ ახლა ეს ავადმყოფი დორბლიანი სააკაშვილი, ავადმყოფია რო ყვირის სადა ქვეყანა. კი, ავადმყოფია, ბავშვებიდან ავადმყოფია, დაბადებიდან ავადმყოფია, არ ახალი ამაში. პრეზიდენტად რო ყავდა ავადმყოფია, ესაა ტრაგედია და უბედურება თუ არა. სააკაშვილი რო ავადმყოფია, ესაა არ ახალი. ხო არის ამხელაშვილები ხო ყავს? ერთი რატო არა მაგის ედუარდი, მაგის ნიკოლოზი იქ, რომელიც მოუწოდებდა რო წადით და იომეთ სხვის შვილებს. და მიყავდა, უამრავი მიყავდა. ერთი რატო ვერ ხედავ მე მკვდარს დომენიკო მანგოს, ამ საერთაშორისო კლოუნს? აი ელემენტარული. რატო არ ხედავ ბარამიძეს ჩაძაღლებულს? რატო არ ხედავ აი ამ ცნობად სახეებს? თუნდაც იგივე იმ უკრაინაში მე კავშირები მაქვს და არიან ჩემი კიდე. მოახერხე იმდენი რომ სამი ადამიანი დავაჯერე რომ არიყო იქ და გამოვარიდე მაგ ომს იქედან, მაგრამ არიან ახლა იქ, კიდე არიან და ერთმა მშვიდობა მიცეთ და მშვიდობით დაბრუნონ საქართველოში. ასეთ დროს ყოველთვის მეფიქრება ხო? აი ელემენტარულად, რატო არ კვდებიან ისინი, რომლებიც რო კითხო მეთაურები არიან? აი ელემენტარულს, აი რომლებსაც ხედავ თქვენ და დღედაღამე იმაში ფეისბუქებზე ზიან და იმაზე ზიან. ხო, მე მაგინეთ, მე და მე ვბჟუტურებ და ესა თქვენ ხართ მართლები. მე რას მიზიხართ ამ ფეისბუქში? თუ ასეთი გულდამწვარები ხართ, ვერ ადგებით და ვერ წაეთრევით, თუმცა თქვენს მენანებით, იმიტომ რომ ქართული სისხლი გაქვთ. აი ეს ასე გაგრძელდება რა. რაც გაანადგურეს ქართული გენოფონდი საქართველოში, გაგვანადგურეს ზოგი ომებში, ზოგი გაჭირვებაში, ზოგი რაც ხდება 30 წელია საქართველოში, რაც სხვის ომებში და რაც ახლა მიმდინარეობს რა. გადაშენების პირასაა ქართული ეთნოსი დამდგარი. აი ეს არის და მე მენანება ჩემი ერი გადასაშენებლად. ნაღდათ მენანება, იმიტომ რომ დიდი ერი ვართ დიდი წარსულით. და თქვენ, ვინც ბენდერას და შუხევიჩის ლოზუნგებს გაკივიხართ, თქვენ თქვენი ერის ფეხებზე კიდიათ, უკრაინაც ფეხებზე კიდიათ და ის ბიჭებიც ფეხებზე კიდიათ, რომელი ბიჭებიც. აი ახლა თუ ჩამოასვენეს კიდე საკითხავია, ვინ როგორ დაიღუპა. აი ესა. პატარა დაფიქრდით და იაზროვნით. დაფიქრდით, ყველამ დაფიქრდით და ყველამ ვიფიქროთ მაგაზე. ყავს კი ჩვენ დღეს უკრაინაში დასაღუპი ქართველობა?
ამიც ყველას თავისი არჩევანი აქვს ცხოვრებაში, მე თავს არავის არ ვახვევ ამ ყველაფერს, მაგრამ მე ამის თქმა მინდა, რომ ვინც ახლა გაკივის და ეს იდეოლოგია, ეს მიშისტური იდეოლოგია თუ ეს ნეოლიბერალისტური იდეოლოგია, რომ უკრაინა ლამის საქართველოსთან გააიგივეს და ასე შემდეგ, ეს იდეოლოგია კლავს. კლავს როგორც მის ქვეყანაში, ასე სხვის ქვეყანაში და თუ ამის გაანალიზება არ შეუძლია დღევანდელ ქართველობას, ძალიან ცუდი. კიდე ძალიან დიდ ტრაგედიებს მოვიმკეთ წინ, იმიტომ რომ ბევრი უბედურება კიდე გველოდება წინ. აი ეს ასიმართლე. კარგად ზანდებოდეთ, დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის.